პირველ რიგში ვიტყვი, რომ ეს ჩვენთვის, ჩვენი გუნდისთვის ნამდვილად არ იყო სიურპრიზი, ეს მოსალოდნელი იყო და ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ეს არის ივანიშვილის პირადი ანგარიშსწორება, პირადი ვენდიტა გახარიას მიმართ. თქვენ საზოგადოებას ძალიან კარგად ახსოვს საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მისი ინტერვიუ, სადაც ის ასე ვთქვათ აღნიშნავდა მე ვახსენე ეს ინტერვიუ და გავუშვებ გადაცემის მეორე ნაწილში მას ეთერში. კი ბატონო, და არა მარტო გახარიას მიმართ, გახარიას პოლიტიკური გუნდის მიმართ. და დღევანდელი ეს პროკურატურის განცხადება სწორედ ამის გაგრძელებაა, შესაბამისად, ამიტომაც ვამბობ ჩვენ, რომ ჩვენთვის ეს ნამდვილად არ იყო მოულოდნელი. რაც შეეხება ამ ორ საქმეს, ეს ნამდვილად არის ის საკითხები, რასაც არანაირი კავშირი და არავითარი კავშირი არ აქვს არც სამართალთან და არც სამართლიანობასთან. ადამიანს, ყოფილ პრემიერს გიორგი გახარიას დღეს ედავებიან ერთ ნაწილში სახელმწიფო მიწის დაცვას, მეორე ნაწილში სახელმწიფო ხელისუფლების დაცვას. ეს არის ის რეალობა, სადაც პირადმა შურისძიებამ დღეს მიიყვანა, ასე ვთქვათ, პირადი შურისძიება რის გამო? მოდი ავხსნათ, რახან თან ხვდება თქვენი გუნდი, რომ ეს არის პირადი შურისძიება. რის გამო პირადი შურისძიება? მაგალითად, მე ვახსენე ანა ბუჩუკური, რომელმაც თქვა, რომ ეს არის გზავნილი, რომ გახარია წავიდეს პოლიტიკური სივრციდან, ან გზავნილი, რომ ის არ ჩამოვიდეს ქვეყანაში, თქვენ როგორ აღიქვამთ ამას? დიახ, სწორედ პირადი შურისძიება ეს ემსახურება მხოლოდ იმ მიზანს, რომ დღეს ვისაც თავისი პოლიტიკური ქმედებებით ის ვერ ამარცხებს პოლიტიკურ ველზე, ეს არის სწორედ გახარია, შესაბამისად, ამ აბსურდული ბრალდებებით ის ცდილობს, ასე ვთქვათ, დისტანცირება მოახდინოს გახარიასი და მისი პოლიტიკური გუნდის პოლიტიკური ველიდან, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ბოლო არჩევნების შედეგი თქვენ გიტოვებთ ამ შტაბ-ეჭდილებას, რომ თქვათ, რომ ოცნება ვთქვათ ვერ ამარცხებს, ან ივანიშვილი ვერ ამარცხებს გახარიას. ბოლო არჩევნების შედეგებზე ჩვენ შეგვიძლია ცალკე პასაჟად ვისაუბროთ იმ კონკრეტულ შედეგზე, მის გამოწვეულ მიზეზებზე და რეალურად სანამდე მიგვიყვანა ცალკეული ოპოზიციური პარტიების, ასე ვთქვათ, ბოიკოტის რეჟიმმა. თქვენ მიგეყვანათ ისინი რამე სხვამდე, ანუ როგორ მოახერხეს მათ თქვენი დაჯაბნა მაშინ, ესეც კითხვაა, მოკლედ ესეც თქვენი პასუხისმგებლობა ალბათ. მოდი მაშინ ესე გადავალ, აქ ჩვენი დაჯაბნა არაფერ შუაში არ არის, სამწუხაროდ მათ ამ ასე ვთქვათ ნაცებმა და მათმა განაყოფებმა რაც გააკეთეს იმ არანორმალური PR კამპანიით ბოიკოტზე, კონსტიტუციით განსაზღვრული თვითმმართველობის არჩევნების ბოიკოტზე და შემდეგ ამის შემდგომ უკვე ასე ვთქვათ 4 ოქტომბრის მშვიდობიანი დამხობის პროვოკაციით მათ პირველ რიგში დააზიანეს სახელმწიფო ინტერესი, პირველ რიგში დააზიანეს ჩვენი ამორჩეულების ინტერესი და მათ შორის თავიანთი ამორჩეულის ინტერესი, როდესაც მათ ამ თავიანთი უაზრო PR კამპანიით, რომელსაც დღეს თავადაც აღიარებენ, რომ 4 ოქტომბერი მათთვის იყო მარცხი. და ამ მათი PR კამპანიით საბოლოოდ დააზიანეს პოლიტიკური პროცესები. მათ შექმნეს ის რეალობა, რომ 4 ოქტომბრის პროვოკაციული, ასე ვთქვათ, მშვიდობიანი დამხობის, ასე ვთქვათ, ტირაჟირებით და მისი მოქმედებით და ხო და ამაზე გეკითხები სწორედ, გაგეწიათ სათანადო ტირაჟირებას არჩევნო პროცესისთვის? დავასრულებ. ამ პროცესში სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ აქტიურად ღებულობდა მონაწილეობას სხვადასხვა მედია საშუალებები, მათ შორის ამას ხელს უწყობდა ოცნება თავისი პროპაგანდისტული მედიით. და ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობ და ჩვენ აზრს არ მოგვიდებია იმისთვის, რომ ჩვენ სამწუხაროდ საზოგადოებრივი აზრისთვის ბრძოლა ამ შემთხვევაში დაუმარცხდა და ვერ შევძელით, რომ საპირისპიროში დაგვერწმუნებინა ჩვენი ამორჩეველი. მე ვფიქრობ, რომ დღეს რეალურად საზოგადოების მეტი წილი მაინც ასე ვთქვათ აფასებს იმ გარემოებას, რა გარემოებაშიც ვართ ამ 4 ოქტომბრის, როგორც თვითმმართველობის არჩევნების ბოიკოტის და ამის შემდგომ, რა თქმა უნდა, პროვოკაციული რევოლუციური სცენარების შედეგად. ეს არის დაუბრუნდეთ ისევ გახარიას საქმეს. პოლიტიკურმა პარტიებმა, ასევე საზოგადოებამ და ამორჩეველმა. კი ბატონო, ნახეთ ორგვარი ოპოზიციის მხრიდან იყო ორი მოქმედების ტაქტიკა. ერთი ეს არის ბოიკოტში ყოფნა, არჩევნებში არ მონაწილეობა, არ ცნობა და ასე შემდეგ. მათზეც დაკიდა ხელისუფლებამ სისხლის სამართლის საქმეები. მეორე თქვენი ტაქტიკა. არჩევნებში მონაწილეობა, ასევე ლელოს ტაქტიკა არჩევნებში მონაწილეობა, მეტიც თქვენი მხრიდან პარლამენტში შესვლა. ანუ ვერც ერთი ეს ნაბიჯი, ვერც ერთი
პოლიტიკური ლიდერის თუ კონკრეტული პარტიისთვის შვიდად პოლიტიკაში ყოფნის და საქმიანობის გაგრძელების საშუალება ვერ გამოდგა. ოცნების სამიზნე ხართ ყველანი, ზოგს პარტიის აკრძალვით ემუქრება, ზოგის ლიდერზე აი ეხლა თქვენ ნახეთ ამ ტიპის საქმე ჩამოკიდა და ასე შემდეგ. როგორ ხსნით მთელ ამ პროცესს თქვენ? ანუ როგორი მოქმედებაა საჭირო იმისთვის, რომ ხელისუფლებამ დაუტოვოს სივრცე კონკრეტულ პოლიტიკურ აქტორებს ცხოვრების? თქვენ ახსენეთ პოლიტიკურ პროცესებში მშვიდად ყოფნა და ალბათ დამერწმუნებით და საზოგადოებაც ხედავს, რომ ქართული ოცნების რეჟიმის პირობებში მშვიდად პოლიტიკურ ველზე ყოფნა, ასე ვთქვათ, არ არის მარტივი, ხო? როგორადაც არ უნდა მოიქცეთ, ბოლო არის ერთი, ასე დასკვნის საშუალება არის? საუბარს და ვერ ვამთავრებ. კი, გისმენთ. შეხედეთ. პოლიტიკურ ველზე მშვიდად ყოფნის ჩვენ ილუზია პარტიის დაფუძნების დღიდან არ ქონია, ჩვენ ამ ბრძოლაში ვართ, ჩვენი დღის წესრიგი გაგვაჩნია და მათ შორის, როდესაც არჩევნებზე საუბრობთ თქვენ, ჩვენ ცალსახად მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პარტია პოლიტიკური ბოიკოტის პროცესში ვიყავით, ჩვენ თავიდან ვამბობდით, რომ აუცილებლად მივიღებდით თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობას. თვითმმართველობის არჩევნებში ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა, ამის შემდგომ ჩვენ რა თქმა უნდა მივიღეთ გადაწყვეტილება და დღესაც ამას ვთვლით, რომ ეს არის სწორი და პრაგმატული პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომ დღეს ჩვენ ვართ წარმოდგენილი პარლამენტში, ვინაიდან ჩვენ რო გადავხედოთ პოლიტიკურ ველს, სამწუხაროდ კიდევ ერთხელ განმეორდები 4 ოქტომბრის როგორც თვითმმართველობის, ასევე რევოლუციურმა სცენარმა პოლიტიკური პროცესი მოკლა ყველგან. დღეს ჩვენ მაქსიმალურად ყველანაირად უნდა გამოვიყენოთ ყველა ის შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად მივიტანოთ საზოგადოებრივი აზრი, ჯანსაღი აზრი ყველას, ასე ვთქვათ, ყველას ესმოდეს და გადავარჩინოთ ერთადერთი, ასე ვთქვათ, უმთავრესი, რაც არის ევროპული, ასე ვთქვათ, იდეა საქართველოში. დღეს ჩვენ სადაც არ უნდა გავიხედოთ, იქნება ეს პარლამენტი, სხვა, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი ტრიბუნა, პროპაგანდისტული მედია საშუალებები თუ რაც იქნება, ისმის მხოლოდ ოცნების ბინძური პროპაგანდა, როგორც ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიმართ, ასევე შიდა პოლიტიკური პროცესების მიმართ. ეს არის ჩვენ, როგორც ვთქვი, ხაზგასმით ვამბობ, რომ ჩვენ დღესაც ვთვლით, რომ ეს იყო პოლიტიკურად პრაგმატული სწორი ნაბიჯი. მე მინდა დაუბრუნდე იმ ბრალდებებს, რაზეც დღეს პროკურატურამ განაცხადა და ერთ მნიშვნელოვან დეტალს მინდა შევეხო, როდესაც ჩორჩანას საკითხზე ჩვენ ვსაუბრობთ. მინდა გავახსენო საზოგადოებას და ალბათ გახსოვთ, თქვენს გახსოვთ, რომ 2019 წელს რუსული პროპაგანდისტული საინფორმაციო საშუალებებით გავრცელდა სეპარატისტული რეჟიმის წარმომადგენლის ბიბილოვის განცხადება, როდესაც ის ამბობდა, რომ ამ კონკრეტულ, ანუ ისინი ყველაფერს იღონებდნენ, რომ ეს კონკრეტული საგუშაგო, ასე ვთქვათ, იმ კონკრეტული ადგილიდან სადაც განთავს და აქედან მოეხსნა. დღეს ჩვენ ამის გაგრძელებას ვხედავთ და სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ და ჩვენი, ასე ვთქვათ, დღეს რასაც აკეთებს ქართული ოცნება, ეს არ არის მიმართული მხოლოდ, ასე ვთქვათ, გახარიას წინააღმდეგ, ეს საბოლოო ჯამში საფრთხეს უქმნის ჩვენ სახელმწიფო უსაფრთხოებას, ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას. და თქვენ გახსოვთ ძალიან კარგად ამ ეგრეთ წოდებული საგამოძიებო კომისიის შემდგომ თუ როგორი განცხადებები ვრცელდებოდა სეპარატისტული, ასე ვთქვათ, მთავრობის წარმომადგენლების მხრიდან. ხო, ეს არის ის სამწუხარო რეალობა, როდესაც ოცნება პირადი შურისძიებით მოქმედებს და ამ შემთხვევაში საერთოდ არ აინტერესებს ამას რა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო. კი ბატონო, გიგა, მინდა გკითხოთ ეს გახარია რომ წავიდა საქართველოდან, მაშინ ასე კონკრეტულად საქმე აღძრული მის წინააღმდეგ არ იყო, იქ ფიგურირებდა ჩორჩანას საქმეს, ციგოცივნისიც, მაგრამ დღეს ჩვენ მოვისმინეთ კონკრეტულად და მოვისმინეთ, რომ ეს დაახლოებით 13 წლამდე სასჯელს გულისხმობს ბრალის დადასტურების შემთხვევაში. ეს ნიშნავს თუ არა, რომ ის ვიდრე ოცნება ხელისუფლებაში, ვიდრე ეს საქმეები ტრიალებს, ვიდრე არ დასრულდება, ის რა თქმა უნდა საქართველოში არ ჩამოვა. რა თქმა უნდა, ეს პირდაპირ პროპორციულად ამას არ ნიშნავს, შესაბამისად დაველოდოთ, ეს მისი პირადი გადაწყვეტილება იქნება და დაველოდოთ და უკვე მის გადაწყვეტილებას ნამდვილად იხილავს საზოგადოება. დღეს პაվել ჰერჩინსკი საუბრობდა დეკემბერზე, როდესაც უნდა იყოს უვიზო მიმოსვლაზე ანგარიში.
იმ ქვეყნებისთვის, ვისთანაც ევროკავშირს აქვს სავიზო ვიზა ლიბერალიზაცია, მათ შორის ეს შეეხება საქართველოსაც და ევროკავშირმა მიიღო რაღაც გამარტივებულად აქ ვთქვათ თუ ეს ანგარიში არ იქნება დამაკმაყოფილებელი, მოკლედ უფრო გამარტივებულად შეუძლია რეაგირება. როგორ ფიქრობთ, ეს არის თუ არა პოლიტიკური ცხოვრებისთვის მათ შორის ქვეყნის შიგნით და ხელისუფლების ურთიერთობისთვის პარტნიორებთან ახალი დედლაინი და ხელისუფლებამ შეიძლება თუ არა რამე გააკეთოს დეკემბრამდე, ან რა შეიძლება იყოს ეს რამე, თქვენი აზრით? მე მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, ჩვენი გუნდი ყოველთვის ნებისმიერ როგორც საერთაშორისო შეხვედრაზე, ასევე საჯარო ინფორმაციით ჩვენ ყოველთვის მოუწოდებთ ჩვენს პარტნიორებს, რომ უვიზო მიმოსვლა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოქალაქეებისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ყოველად დაუშვებელია, ასე ვთქვათ, უვიზო მიმოსვლის შეჩერება, შეწყვეტა ჩვენი როგორც ქვეყნის, ასევე მოქალაქეების მიმართ. ჩვენ ნამდვილად გვჯერა ჩვენი ევროპელი პარტნიორების, მათი ასე ვთქვათ, კეთილგონიერების და გვჯერა, რომ ამ მიმართულებით ქართულ ხალხს უვიზო მიმოსვლას არ შეუწყვეტენ. რაც შეეხება ამ კონკრეტული თემის პერსონალიზებას, თუ ვინმე იმსახურებს რეალურად ამ მიმართულების სანქცირებას, ეს არის ოცნების ის წარმომადგენლები, ვინც ამ რეალობამდე მიიყვანა ჩვენი ქვეყანა, მაშინ როდესაც აგერ გაფართოების ფორუმზეც საერთოდ არ ვართ მიწვეული. 5 წლის წინ, როგორც არაერთხელ აუღნიშნეთ, სწორედ გახარიეს პრემიერობის დროს საქართველოს იყო მოწინავე ასოცირებული ტრიოს ფარგლებში. საქართველოს იყო მისაბაძი ქვეყანა ევროინტეგრაციის კანდიდატ ქვეყნებს შორის ევროინტეგრაციის გზაზე და დღეს სამწუხაროდ ევროკომისიის გაფართოების ანგარიშით საქართველოს იმყოფება ბოლო ადგილზე. ეს არის ის ასე ვთქვათ მწარე და ნეგატიური რეალობა, რაშიც იმყოფებით და თუ ვინმე იმსახურებს ნამდვილად სანქციებს, პერსონალურად იმსახურებენ ოცნების ის წარმომადგენლები, ვისაც რეალურად პირდაპირ მიუძღვით ამაში ბრალი. თქვენი აზრით, შეიძლება თუ არა მივიჩნიოთ, რომ ეს საქმეები გააქტიურებული პოლიტიკურად პროკურატურა, ეს ველის მოსუფთავების ან კონკრეტული ეს ვთქვათ გზამკვლევების თითქოს აი ამ საქმეებთან ერთად კონკრეტულ გზამკვლევებს კიდებს აი ამ პოლიტიკური ლიდერების თავზე პერსონალურად ივანიშვილი აი ამ პროცესზე დაკვირვება გიქმნით თუ არა შტაბ-ბეჭდილებას რომ შეიძლება სადმე ახალი არჩევნების ჩანიშვნის გადაწყვეტილება მიიღოს ოცნება. მოდი ამ საქმეებს მე ესე დავყოფდი ჩვენს ნაწილში და ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას ნაციონალური მოძრაობის ნაწილში, რომელსაც მოგეხსენებათ საკონსტიტუციო სასამართლოში არის შეტანილი ოცნების მიერ ეს საქმე, ხო? ჩვენს ნაწილში კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ეს არის პირადი შურისძიება და ისინი ამ პროცესით ცდილობენ გახარიეს განეიტრალებას პოლიტიკური ველიდან, ვინაიდან ხვდებიან, რომ წლებია მათ ანუ ჩვენი დაფუძნების დღიდან ასე ვთქვათ პოლიტიკურად ვერ ამარცხებენ გახარიას. რაც შეეხება ნაცებთან მიმართებაში ნაწილს, ამაზე შეიძლება ითქვას, რომ ეს კონკრეტული საქმე საბოლოოდ ემსახურებოდეს მათ პოლიტიკურ რეინკარნაციას. ანუ საბოლოოდ ამის შედეგი რა იქნება წინასწარ ჩვენთვის პროგნოზირება ნამდვილად შეუძლებელია. შესაბამისად დავალოდოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს უშუალოდ საკონსტიტუციო სასამართლო, უშუალოდ გახარიასთან მიმართებაში როგორ წავა სასამართლო პროცესი, ანუ ეს სამართლებრივი პროცესები, შესაბამისად დავალოდოთ და საზოგადოება ნათლად ნახავს ამ მიმართულებით მათ მიერ გადადგმულ აბიჯებს.